Tahubul Jariscat, Tahsovna Spatovi, Cristian Democratovi, s-a prezentat candidat Matsmiago, Georgi Targamadze, Hana Gundeleptan, Tatsopol, Shindis, Shichavideta, Sulebis, Musa Senebel, Panașvits, Daistro, Targamadze, Helius, Plebas, Dakansa, Gutrebi, Tahubul, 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 Ișuiete, ისეთი ადგილი სადაც გმირობის ისეთი მაგალითები მისცეს ქართულმა სამხედროებმა ჩვენს ისტორიას, როგორც აქ ამ ადგილას. Და ამ გმირული, თავგანწირული ბრძოლის ნაშთები დღეს ღია ცისქვეშ უკვე მერამდენე წელია არის მიმობნეული. Ჩვენი სამღვდელო პირები და სოფლის მოსახლეობა მაქსიმალურად ცდილობს აქ აურობის მოწესრიგებას და მიხედვას, მაგრამ გორის მუნიციპალიტეტმაც გამოყო მცირე თანხა, რომელიც არ იქნება საკმარისი და მე მოუწოდებ აქედან თავდაცვის სამინისტროს, ინფრასტრუქტურის სამინისტროს Rata ici în sinit chairman am să cumeși. Cuțit să mi sucan. Am teritoria zei cu magari brzoda. Am bici ai ma daim să xuris. Samșubulosatis. Tauga gagasi de samșubulosatis tauida. Erti e